არსებობს რამდენიმე საკვები, რომლებიც სხეულსა და გონებაზე დადებით გავლენას ახდენს და განწყობას აუმჯობესებს. მათ შორის დარხული პროდუქტები. ცომეული, როგორიცაა ხორბლის პური და პასტა, შეიძლება კარგია განწყობისთვის, რადგან ისინი ხელს უწყობენ სეროტონინის, სიხარულის ჰორმონის გამომუშავებას. ბანანი შეიცავს ვიტამინ B6, რომელიც მნიშვნელოვანია ჰორმონების ბალანსისთვის და სტრესის შემცირებისთვის. შოკოლადი. შავი შოკოლადი, განსაკუთრებით მაღალი შოკოლადის შემცველობით, 70%-ზე მეტი, ხელს უწყობს სეროტონინისა და ენდორფინების გამოყოფას. თხილეული და თესლები, ნუში, ფისტა და მზე სულ მზირა მდიდარია ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავებით, რომლებიც ხელს უწყობს გონებრივ ჯანმრთელობას. ავოკადო. ავოკადო მდიდარია ჯანსაღი ცხიმებით, რომლებიც აუცილებელია თერაპიული გონებრივი მდგომარეობისთვის. თევზი. განსაკუთრებით სარდინები. ტუნა და სალმონი შეიცავენ ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავებს, რომლებიც ხელს უწყობს სტრესის შემცირებას და განწყობის გაუმჯობესებას. იოგურტი, შიგნით არსებული პრობიოტიკები დადებით გავლენას ახდენს კუჭ-ნაწლავის ტრაქტზე, რაც პირდაპირ აისახება განწყობაზე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია წყლის საკმარისი დალევა და საკვების დაბალანსებული არჩევანი. რათა მუდმივად ენერგიულად და ბედნიერად იგრძნო თავი.